აი, გაინტერესებდათ. ეს არის მიტოვებული სამხედრო ბაზა. უკან კავკასიონი. აქ ჩემი ჩრდილი. გამარჯობა. და ეს თვითმფრინავი. აი ეს უკვე ახლოდან, სადაც აყენია ჩვენი თვითმფრინავები. უბრალოდ ეხლა ბოქლო მიადეს და არ მაქვს გასაღები თან, თორე განახებდით რა. შინით რა ხდება, არ ვიცი, ეს გაიღებო და გაიწია, გამოიწია. თვითმფრინავები ბევრი გვყავს. არ გვიჭირს, რაც არ გვიჭირს თვითმფრინავები. ეხლა წავალ მე და ავალ ზემოთ. აი ესე ჩვეულებრივად ბილიკიც კი ადის ამის თავსახურზე თუ სახურავზე თუ როგორც ეძახით თქვენ. ამოხვალ, გაიხედები იქით, გამოიხედები აქეთ შირაქის ველი და გადმოიხედები.